Mecânia. Da, Șețuir mă uți pe la ger trebuie dai oarțăne. E la modi chitrat ragați. Ce mă te puteți mai bogaret, să-mi caro și socialul celeb și de asta și nec. Ne-am dus în Mă ghiuhovit, ert, patera, rahatses. Romelic a ghihsnit tu rahteba, antros rodesat, sul, schuiri, gehoceba, ankidet, mepsari, varcuni. Să idem modi se scola peri. Ok. Argat mă mismine. Da, imah sore, șenska mă gadgeba. Mă ghisamevit, mă var tamari, regisori, psihologi, ezotericosi, magi, metafizicosi, pedagogi, arheologi, pantomimis, psahiobi, de rauici, de mravali sva. O dietra mesket, de gamogat geba. Rodezat sul suri, ge hoceba, da si agetev. Eseikim, da agurdi gargat. Șenis reulis ena arastrosarit gueba. Rodesat sul suri, ge hoceba, eseikim. Germanele bietuen cum ei, ich habe die Nase voll. Ragamo de ziceit, rom. Așa că iară ma camosuli. Cxvirși ma camosulio. Ragați tema stânda coșire pietra tema stânda sula pară cu da sul cxuri mi-a hotseba. Unda icodet rom es tema ugu cxvirși ma cag. Așa că iară cxvirși ma camosuli. Da, hamitom sul cxuri mi-a hotseba. Așa mas arnishnaus rom adamiani an gatie bulia. An aris sudoti dava de bule, aramet mas ubralot elșiac, olaperi amosulie, uprosole, schvirși amosulie. Egerti, metafizicul ședareba, romelis psihologiura damtkice bule. Meore, megobre bohat, mepsrat șeheba. Ehlamo ghiobit paușobis tramweb, romelis zalien znelat gadesa čovia, da mosavlelia. Da, chlobit, chutit, zgris, asakši, rodizet, ce mi tmevi, da, chlobit, celam de mozrdili, mi guarda chlome sarkeši, doma da, tmevi, tan tamaši. Nu, han rogor, pričos, ca scavi, ca tebi, han rogor, tmevi, svarc, ce nobas, da, se șem, da, mohta, e si ti ram, arvici, zuset, ram, mohta, dremdi, arvici, ram, mohta, kada ți uita, deda, ce marom, est, tmevi, adgesta, Nulze șemagiras, nulze arahonu, ai am halaze șemagiras. Tauidan, maxus rom, gauzali andida, arvađrevine, magram, mere, mohta kide uaresidam, romelic, zalien tramuli, ho, momat ua, rodesa se da ceva mitra, rom, echa șegađri, da hoali se mam hal tvebi gages de bau. Bașuri. Gone bahoic drogoria, de das ugerebs, oela perši, da endoba. Raga e scoboda, ha intuicii rotkim kurznob dirom, arga izdeboda estmebi, est dreši magram, de dam githra, da šens ende. Amasobaši, rodisat šemač es estmebi, mahsos, gauita meuridre, arga izdeboda estmebi, da tirodim teli drebi, esegi sami dre. Sami dre gamovitir estmebi, ovel driurat, tirodi da argav cerbule sajt. Ama driz mere me goprebo, da i izgled, me ce mi tmebi, aga rastros mkvarebia. Ai, ese ti raga cxdeba xome me goprebo, rote zez bavșo bași, čuen tramirebuli, adamiane bi guavs da, ama tramwebs ver verevit, ai magalit ver verevit imit, omrom gada vajue, ubralot, agar msurs da, agar cmina ce mi tmebtan, Gaușiri. Ai tu cuat gaușiri, isrom, an lamazat gauic eto, an davi varțon. Martali ghitrat temeps sair tot arui varțni. Isit tu vi varțni, da banis țin, rodesat, ruarame burdos, tmebitore, tmebis da varțna, me sair tot armi varț. Da, e chidan gaundin are zustatat vici saidan, magram, radom cați me es trama imdenat ce mat mi vigerom, sair tot armi da amit gamos oreba. Da, nu gagi curte patrum, gaze zilit, mai bine zogger gamaudi orhome, da, amitom, ești ce-mi tu s-ar sale norma,
tu vinmes pretenzia că deda chemis când gagaxane, imas mokitret, mokitva deda chem sa kedan, da, ese aris megoblebo, saertot, rodesac tramvirebuli adamianebi, ბავშვობაში ტრავმირებული ადამიანები შემდეგ დიდობაში აისახება ხოლმე. ეხა მე ეს ვიცი მახსოვს როგორც ბავშვი, რომ საიდან მოდის ეს ტრავმა, მაგრამ არსებობს იმდენი რამე, რაც აღარ გვახსოვს და არ ვიცით უბრალოდ საიდან და რატო ხდება. აი მაგალითად ზოგს გადახრები აქვს საშინელი და სასტიკი. Რატომ იცით მეგობრებო, ბავშვის გონება არის ასეთი. როდესაც ბავშვობაში ტრავმა გაქვს მიღებული, a baus adulat avizqdeba es tavdatsvis instinktia. Baus adulat avizqdeba es tramva da agar axsos didobashi tu ert dros gaiara ragas trama. Da rodesats am tramaze ar mushaobs an ver mushaobs, khom es tramva aisakheba mis tskhovrebashi. Ei magalitad me magalits mouvan. Bomzhebi, khom? Bomzhi adamianebi romlebits arts banaoben არც ჰიგიენას არ ეწევიან, ესენი არის ყველაფერი ბავშვობის ტრავმები, მეგობრებო. Ეს ერთი მაგალითი. არსებობს სხვადასხვა მაგალითები, მაგალითად ის, რომ შენ გინდა რომ სულ გული ატკინო ვინმეს, აი ესეც ტრავმაა. დედებს სხვადასხვა აქვთ ესეთი თვისება. Ara gamiznulat, ara gacnobierebulat, ara met gaucnobierebulat, rats bavshobashi tavat gaiares, is gadaogt tavis shvilebze. Radgan tavis shvilebze gadaogt imitom rom mat is istavles is programa da programashi zian choulebrivat, goniat rom martelia ichian rom es arari kargi bavs daartqa, bavs gaubrazde, bavs daushalo, magram mainc aketeben, radgan აქ უკვე ირთვება ეგოიზმი, როდესაც ადამიანი ფიქრობს მე თუ გამიკეთეს, მეც გავუკეთებ. ჩემი საკუთრებაა. აი ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული, რაც ადამიანებს აქვთ, რომ ჩემი საკუთრებაა ვინმე სხვა, ან ჩემი შვილი. მე მახსოვს დედა ჩემი სულ ამას წაღად. ჩემი შვილები ხართ და რასაც მინდა იმას გიძავთ. ეს არის ძალიან რთული და ცუდი საკითხი, როდესაც დედა ბავშვს როგორც საკუთრებას ისე უყურებს და არა როგორც ღვთისქმნილებას. Aravin, aravis sakutreba arvart am dedamitzaze. Chven mogvavlina ghmertma da chveni shvilebits miuchedavat imise rom chveni musulidan gamovidnen dedebo tken gesaubrebit ar arian chveni sakutreba. Itsodet. Aravita shemtkhovashi ar gakht tken aranaeri upleba, moraluri upleba, rom bavshi daisakutrot an bavs utkhrat rom chemi gachenili khar da rasats ginda imas viza. Rasats minda imas viza. Ეს არ არის ღვთიური, მეგობრებო, არც ქრისტიანული და არც ადამიანური. Საერთოდ არანაირ ღვთიურობაში არ ჯდება ეს საკითხი, რომ შენ ბავშვს ესაკუთრები. Გინდა დაარტყავ, გინდა თმებს მოაჭრი, გინდა ხელს მოაჭრი, რა ვიცი, ათასგვარი რაღაც არსებობს, ხო? ზოგიერთი სხვანაირადაც ცუდად ექცევა ბავშვებს. Ხო, ეხლა გითხარით ეს, რომ საიდან მოდის ეს ჩემი თმები გაწეცილობა, ხო? მე თუ ნუ ყოველ შემთხვევაში ესი არ არის, რომ ჩემი თმები არ მიყვარს. მე ჩემი თმები მიყვარს, მაგრამ მე არ მიყვარს მასთან ბევრი თამაში. ანუ რის გამოც შემაჭრეს მე თმა, როგორც ჩანს, ხო? ეხლა შეიძლება თქვენთან საუბრით ეს განიკურნოს. რის გამოც მე დედა ჩემმა თმა შემაჭრა, იმიტომ რომ სულ სარკეში ვიყურებოდი და სულ მინდოდა თმებთან თამაში, ხომ? რადგან ამის გამო დედა ჩემმა თმები შემაჭრა, აქ რაღაცა პროგრამა არის დარწმუნებული ვარ ჩემში ისევ დარჩენილი, რომ მე მეშინია ისევ არ შემაჭრა თმები, იმიტომ რომ თმებთან დავიწყე ისე ურთიერთობა. ხვდებით რა შეასაქმე? ეხლა მაგალითად მე დავკვირვები ვულვარ, როდესაც პარიკმახერთან, თუ რა ქვია მაგაც, ფრიზურ პარიკმახერთან, რა რუსულად ვიტყვი, მივსულვარ და თმა შემიჭრე ვინებია მისთვის, ჩემთვის ყოველთვის ცუდ ხასიათზე გამოსულვარ იქიდან. აი ისეთ ხასიათზე გამოსულვარ, რომ ყველაფრის დალეწვა რო გინდა ადამიანს, ხო იცი, აი ყველაფერი რო გაღიზიანებს. Ყოველთვის ეგრე ხდება. Ანუ როდესაც მე პარიკმახერთან მივდივარ და თმებს ვაჭრევინებ,
ჩემთვის არის კატასტროფა. აი, როგორი კატასტროფა, იცი რომ გამძინვარებული ლომი რო დაბმული ყავს გალიაში და რო არა აქვს უფლება რომ ირბინოს. მერე მე ერთადერთხელ მახსოვს, ერთადერთხელ ვიყავი კმაყოფილი, როდესაც თმა შევაჭრევინა ისი ძალიან მოკლედ. Და რატომღაც მაშინ კმაყოფილი ვიყავი. Ისე რა მაინტერესებს, ეს შემომიერთდებიან, გაერთდებიან, შემომიერთდებიან, გავლენ, შემომიერთდებიან, გავლენ. დუ-დუ-დუ-დუ. ვიცი რომ არ გამოვიყურებს ლამაზად, როგორც მიჩოული ხარ თქვენ სოციალურ ქსელებში, ქალბატონებს და ასე შემდეგ, მაგრამ ისეთ თემებზე საუბრობ, მეგობრებო, ვინც მოისმენს, მოიგებს, ვინც არ მოისმენს, ის თავის გზაზე ივლის. რაღაც მინდოდა კიდე მეთქვა თქვენთვის. Ჩემს ძველ ვიდეოებს გადავხედე YouTube კანალზე. Liquid Dogma ასე ქვია ჩემს ფილმს. ჩემს YouTube კანალს. Არის შემთხვევები, რომ საერთოდ არ ვარ ფორმაში. Და ეს ამას თავისი მიზეზი აქვს. Და გეტყვით რატომ რა. Მე საერთოდ ესე მიყვარს ხოლმე ბავშვობიდან, არ ვიცი საიდან ჩაიბეჭდა ეს პროგრამა, მაგრამ რომ გეუბნებია, რომ ეს გააკეთე, მე ვაკეთებ მის საწინააღმდეგოს. ეხლა ნახე. აი მაგალითად, არის საზოგადოებაში ეს სტერეოტიპი, რომ ქალი უნდა იყოს გამოპრანჭული, მაკიაჟი უნდა ქონდეს ლამაზად, დავარცხნილი და ასე შემდეგ. მე ვაკეთებ მის საწინააღმდეგოს. არ ვიცი რატო, გაუცნობიერებლად. გაუცნობიერებლად, ან გამიზნულად. უბრალოდ გაუცნობიერებლად არ არის. სრულად გამიზნულად ვაკეთებ ამას. ერთი სიტყვით იმ მხრივ შეიძლება ავხსნათ ის, რომ უბრალოდ სტერეოტიპების წინააღმდეგი ვარ და ამის დაنگრევა მსურს ბავშვობიდან, არ ვიცი, არის კარგი ეს თუ ცუდი. მეორე მხრივ ის, რომ უბრალოდ ზარმაცი ვარ. ესეც შეიძლება რომ იყოს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩემი თავი გამოცდილი მყავს ზარმაცობაში და ზარმაცი არ ვარ. ზარმაცი უფრო რა არის, იცით? აი, ზარმაცობა არის, რომ გინდა რომ გააკეთო და არ აკეთებ. ან პირიქით, რომ უნდა გააკეთო და არ გინდა რომ გააკეთო, ან რომ იცი რომ უნდა გააკეთო და არ გინდა რომ გააკეთო. ჩემი გოგო პაწეწინა გაგა. ძიმი პაწეწონა. აი ნახეთ რა ხალათ მეبيه აქვს მარიამს. ნახეთ რა ხალათ მეبيه აქვს მარიამს. ნუტრიალი დედი ქონდა დავანახო ბავშვებს. ნახეთ რა ხალათ მეبيه აქვს მარიამს. აი ამ ხალათ მეبيه ქონდა რომ შემაჭრა დედაშემო. დიახ. ამ ხალა ვიყავი ზუსტად რომ შემაჭრა თმები დედაჩემა ბიჭკურად და ძალიან გული მეც მატკინა. შეჭკაკე ხლა. იქო გამარჯობა უთხარი ადამიანებს. გამარჯობა. გატეხილი გული. გატეხილი გული, ხო, დიდი, რა გარმოდი. იცი რატომ აქ გატეხილი გულები? ლოკებზე? იმიტომ რომ ახლა უყვები მე ისეთ ამბებს, რომ გული რო გამიტეხეს, მაშინ ისეთ ამბებს უყვები. მაშინ და ახლა რომ მიტეხავენ გულს კიდე, რომ მეუბნებიან, რომ ცხვირმა უწმენდელო. და არიციან რომ ცხვირმა უწმენდელობას თავისი მნიშვნელობა უკვე ახსენი. ოკეი მეგობრებო, რა ვიცი, მე ვფიქრობ რომ ადამიანებს არ უნდა შევხედოთ გარეგნულად არ უნდა შევაფასოთ ადამიანები. მე ყოველთვის ვცდილობ, ანუ ჩემი თავიდან გამომდინარე ვაზროვნებ რა. ჩემი თავიდან გამომდინარე, რადგან სხვა ადამიანების თავში ვერ ჩავჯდები და არც მსურს რომ ჩავჯდე, უბრალოდ ყოველას თავში ვზივარ. ერთი სიტყვით, რატო იცით, აი ხო მე როდესაც ადამიანს ვხედავ, იმას გარეგნობას არ უყურებ. შეიძლება რატო არ უყურებ, იცით, მეგონა მე ჩემ თავზე ვიმუშავე. აი ეს სტერეოტიპები დავანგრიე, რომ ადამიანს რომ შეხედავ და კარგად არაცვი ან რაღაცა ყარს ან რაღაც ამის იქით უყურებ ხოლმე მე კიდე იმის შიგნით რა არის, რატომ არის ესე ეს ადამიანი, რატომ გახდა ესეთი ეს ადამიანი. და რადგან მე ჩემი თავიდან გამომდინარე ვფიქრობ რომ სხვა ადამიანებიც იგივენაირად უნდა გახდნენ, რომ გარეგნულად არ უნდა შეაფასონ სიტუაცია, მას სიღრმისეულად უნდა შეხედონ ყველაფერს.
ამიტომ ეს ლოც არ თვლის საჭიროებას, არ მოითხოვს ის, რომ ადამიანმა გარეგნულად შეცვალოს რამე საზოგადოებისთვის. ბევრ ადამიანს ეს მოთხოვნილება აქვს და გააკეთოს კი ბატონო, მის წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ როდესაც შენ ეს მოთხოვნილება არ გაქვს და ძალით აკეთებ, მაშინ ეს შენი თავის უპატივისცემლობა არის, იმიტომ რომ შენ თუ არ გსურს და მაინც აკეთებს, იმიტომ რომ სხვა თქვას რაღაც კარგი შენზე, ეგ ან სხვას მოეწონოს, ეგ არ არის შენი თავის პატივისცემა. ეხლა ვიღაცა ითქვის, რომ არც ის არ არის შენი თავის პატივისცემა, რო არ უვლი თავს. არა, ეგ არის შენი თავის პატივისცემა. თუ არ გსურს, რომ არ მოუარო თავს, მაშინ არ მოუარო თავს. არ არის ეს უპატივისცემლობა შენი თავის მიმართ. შენი თავის მიმართ უპატივისცემლობა იქნება, რომ დააძალო შენ თავს რაღაც რაღაცეები. ამიტომ მეგობრებო, მე ვფიქრობ რა, ეს სტერეოტიპები უნდა დაინგრეს, ეს საზოგადო მოსაზრებები, რომ ესეთი უნდა იყო, ისეთი უნდა იყო, ეს უნდა ქნა, ის უნდა ქნა, გარეთ რომ გახვალ ლამაზებთან ჩაიცვა, გარეთ რომ გახვალ ეს არ უნდა გიჩანდეს, ის არ, აი ესენი უნდა დაინგრეს. ხალხო, ძალიან გზღუდავს ჩვენ ესეთი რაღაცეები და შემდეგ სული თავისუფალი ვეღარ არის. ანუ ჩვენ ბავშვობიდანვე ადამიანებს იმდენად ზღუდავთ, რომ ადამიანები გვყავს როგორც დარობოტებული, დაპროგრამებული არსებები, რომლებსაც გონიათ, რომ მართლა ესე უნდა მოხდეს. ერთი მაგალითი ადრეც ვახსენებ, ეხლაც გეტყვით რა. ესე იგი, წყვილს შორის ყოველთვის ხდებოდა ხოლმე ესეთი უთანხმოება. კარტოფილის შეწვის დროს ორივე ჩხუბობდა და დააფიქსირეს ფსიქოლოგთან, რომ ერთი ეუბნება, რომ კარტოფილის შეწვის დროს თავზე უნდა ეხუროს ტაფას თავსახურავი და მეორე ეუბნება, რომ არ უნდა ეხუროს თავსახურავი და ფსიქოლოგთან მივიდნენ ეს ორი ტიპი, რომ სულ ამაზე მოდიოდეს სერიოზული ჩხუბიდან რა და ფსიქოლოგმა კითხა. ჯერ ქალს კითხა, ნუ ვინ გასწავლა, საიდან იცი, რომ უნდა ეხუროს თავზე სახურავი ტაფას. და ქალმა უთხრა, რომ დედაჩემმა მასწავლა. და ეხლა კაც კითხა, რომ შენ საიდან იცი? და კაცმაც იგივე უპასუხა, რომ დედაჩემმა მასწავლა. ხდებით? დედაჩემმა მასწავლა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც უნდა განიხილებოდეს ადამიანების ცხოვრებაში. დედაშენმა რაც გასწავლა, ტაბუ არ არის. აბუ არ არის კი არა და კანონი არ არის. დედაშენმა რაც გასწავლა, უნდა გადახარშო და გადმოხარშო. დედაჩემმა ბევრი რამე მსდარად მასწავლა, მაგრამ რო არ გამეანალიზებინა ეს ყველაფერი, დარჩებოდი იმ სიცრუეში, ხო? თქვათ. ეს იმას არნიშნავს, რომ ან დედა თქვენები ცუდები არიან. ზოგიერთი ვერ იცავს დედის კრიტიკას. ო, პატივიეცი დედასა შენსა, გეტყვიან. პატივისცემა არის სწორედ, რომ დედაშენ შეუსწორე ბევრ ამეს, თუ კი ის მცდარ გზაზე დგას. პატივისცემა ეგ არის. თუ კი არ შეუსწორებ, შენ უპატივისცემლობაში ხარ დედაშენის მიმართ. ოკეი, ოკიდოკი. ნახე მეგობრებო, მე მაგალითად გეტყვით შენ თავში რა მიშლის ნერვებს. ცოტა თუ მომიმატებ ხოლმე, ლოყები მისუქდება ეგრევე და არ მიყვარს ეს ლოყება. ხოდა. არა უშავს. არ უნდა მომიმატო ხოლმე და არ გამისუქდება ლოყები. აბა თქვენას მეთქვით. თქვენს გაქვთ ცხვირმოუწმენდელობა? ცხვირმოუწმენდელობა. თქვენთვისაც არის ხოლმე ეს შესამჩნევი, რომ რაღაც საკითხთან დაკავშირებით როცა ხართ უკვე ყელში რომ გაქვთ ამოსული, ცხვირი გეხოცებათ ხოლმე? აი ეხლაც მეხოცებათ ცხვირი და აქნია. ეს არის ცხოვრება. ყელში ამოვიდა უკვე. აბა ერთი მითხარით, რომელს არ ამოგივიდათ ცხოვრება ყელში. ცხოვრება არა ამ საზოგადოებაში ცხოვრება, თორე ცხოვრება ისე ლამაზია თავისთავად. ეს საზოგადოება თუ არის ლამაზი, ეგ არის საკითხავი, თორე ცხოვრებამ რა დააშავა? ცხოვრება ისედაც ლამაზია ყველანაირად. მზეც აქ არის, მთვარეც აქ არის, სინათლეც აქ არის, ყველაფერი. მატერიალური სამყარო, რასაც ქვია, ხო მეგობრებო? ეხლა მოგიყვებით კიდე ერთ რამეს.
Mama ce-mi scondea clinicuri sigurile samger. Ar să-i trăi la rog, bă, da, cum mă ne-am mesra, ro, ai, mă, tu, da, ca ța, ho, ho, bine, ro, ai, sunt nahet, sunt nahet, sunt nahet, da. Ar să-i trăi la zuta, ce-i chita, o echit, trebuie, mama ce-mi scondea, mă, tu, ai, samger, ho, i-a, mă, tu, ca solida, ra, nahet, mă, tu, mă, guhe, ira, da. Au, nahet, om. Ar să-i spun, nahet, orom, o la peria carison. Zeca kanatebso, citebiți ak da prinaveno. Au ciamut ala ragace e bine, da. I gara periți ararii sora. Hoda. Martalii. Cuenac, mesame canzomile bisam karoș. Materia asta în gog și heba. Îmi sam caroș materia asta nu găgar cu cine va șeheba. Am idat să n-am țin materia și vart. Țin găg să nu upleba, moțemule, rom visia monotes materialul sam caro. Anu, eclă este nu găi gătro visia monot, da, vei nebi gada ușurat dar agat cei găva că tot rom. Agat, ești manet mi vaxtet. Ara. Siamonul baris roce daina haușen, zes, madlierii, coro amas heda, roce daina, roce șehebi, zis hiro șegeheba, eshebam holot, mesame ganzomile bisam caroși, dar roce se mesame ganzomile bisam carotan gadihar, ho, ai tamari rogur sambubdam, samcaro saidum loibas, șehebi, sicudin sta. Gadi harakita, mesame canzomile bitan. Mașina, șena haraka, cu samisa șole barom, șeho, an șenscheuls, an raimes sagit, schwas, an sagans, rames scheuls, materia șeho. Amitom, ramita, ghidhati, hamit, ram, albet colat, consmit, debitu, cu tkwenit. Peuri nu ar vila parago, razia sau pare. Magram. Ai scate hiligule pe roma ca cloche psiho. E sari scola sem nișnodovani. Rasa sună ca upt hilde. Ca upt hilde, mi s-a mecan somile visam haroș. Gul stu gate hau. An caute hau vinves, an șenga gite hauen. Ყველაზე ძნელად აღსადგენი საკითხია. Ყველაზე ძნელად, კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ ქრისტე იმიტომ გვასწავლიდა რომ ისწავლეთ ბავშვებისგან, ბავშვები არიან გულები. Ისინი გამიზნულად არავის გულს არ ადგენენ. Ამიტომ გულის ტკენა არის ყველაზე ფაქიზი საკითხი დედამიწის ზურგზე. Rasat unda mouvuptkhildet. Es aris adamianebshi gavuptkhildet mis guls. Shen tu svis guls gavuptkhildebi, amiti shen guls uptkhildebi. Da mashasadame es tulits agar dakvjirdeba. Gatekhili gulis sakitkhebi agar iarsebebs dedamitsase. Ok. Mi magaldat vumushaob chems tavze, chems bavshebtan, rom chems bavshebtan mimartebashi rom naklebat moxtes is rom guli gavutexo mat. Gulis gatexva bavshobis mimart aris qvelaze rtuli sakitxi, rasats bavshebi ai კიდევ ეს დამიმტკიცე ჩემო გოგომ, რასაც ბავშვები ძნელად მერე აღიდგენენ ხოლმე ისე, თუ აღიდგენენ ოდესმე. Აღზნობით პედაგოგიკაზე როცა ვსწავლობდით ესეთი რაღაც ვისწავლეთ, რომ ღრმა ბავშვობის ასაკში ჩადენილი არა, მიღებული ყველა ტრამვა შეიძლება 45 წლის, 50 წლის, ან 55 წლის ასაკში გამომშხავდეს. Რა სახით?
იმ სახით, რომ დაგეწყოს უცბად დეპრესიები, სუიციდური ფიქრები და ვერ გაიგო საიდან მოდის და დააბრალო ვიღაცა ქალს, ან ვიღაცა კაცს, დააბრალო სხვას. არა და სინამდვილეში ეს არის ღრმა ბავშვობაში მიღებული ტრავმები. Yes, yes. Dedebo. Didi siptkhile gmartebt bavshobis mimart. Mets chemi chatrot ra. Amiton bavs nu etqi makhinjos. Nu etqi sheubeduros. Nu etqi zroxas, nu utsodeb. Bavs nu utsodeb iset rames. Ras რაც ყოველ წამს გულს სტკენს. Მე არაერთხელ გამიგია დედებისგან, როდესაც ჩემი ბავშვები დამყავს საზოგადოებაში და სხვა ბავშვებთან ერთად, არაერთხელ გამიგია იგივე წინადადებები, რაც მე მომისმენია დედა ჩემისგან. Ანუ დრო არ იცვლება, დროში გაჭედილები ვართ. ჩვენ ვერ ვცვლით დროს, იმიტომ რომ ჩვენ ერთი და იგივე სისტემაში ვზივართ და ვერ ვარღვევთ ამ სისტემას. Radgan ყველაფერი აღზრდელობით, ყველაფერი ბავშვებთან ურთიერთობით იწყება. Როდესაც შენ ბავშვს ეუბნები, შეუბედუროს ბავშვს, მთელი ცხოვრება თავი უბედური გონია, იმიტომ რომ დედის სიტყვას ძალა აქვს. Როდესაც შენ ბავშვს ეუბნები, რას გავხარ, ბავშვს მთელი ცხოვრება ადამიანს გონია, რომ ის არის მახინჯი და რას გავს. Ჩემი მეუღლე არის ეს რა ქვია მაგას, უსიმპათიურესი ადამიანი, ძალიან სიმპათიური. ტანადი, მაღალი, რა ვიცი, ყველანაირი და მას დღესაც კი ის ესმის ყურებში დედამისი, რომ უკნებ რამხელა თავი გაქვს. და თავს სრულყოფილად ვერ გრძნობს, მაგითო. არ უთხრათ ბავშვებს ისეთი რა, რაც დააზიანებთ შემდეგ მათ. შეხედულებებს სამყაროს მიმართ. ან არ აფიქრებინოთ ბავშვს, რომ სამყარო ესე ფიქრობს მათზე. ან რამხელა თავი გაქვს, ან რამხელა ფეხები გაქვს, ან რამხელა ცხვირი გაქვს, რას გიგავს პირი, რასაწყალი ხარ. რა ვიცი, აი რა, რაც მომისმენია ხა ადამიანების მიერ. არ შეიძლება ბავშვებს ნუ დააკომპლექსებთ და ნუ ჩასვათ ჩარჩოში, რომ თქვენი კომპლექსები მათ მოახვიოთ თავზე. თინეიჯერობის ასაკში, როდესაც ისინი მერე პუპარტეს გამოთქვავენ თავის პროტესტებს, ხომ სწორედ აქედან მოდის. რასაც სთეს მშობელი, იმას იღებს უკან. მე მაგალითად სულ მახსოვს, ხო დედაჩემ ახლა შემაჭრა ეს თმები და ნუ და რა ქვია მაგას, და დამცვითა რა, ეს ერთი სიტყვით რა, დამცვითა. და მე როცა გავიზარდე და თინეიჯერი ვიყავი და ამ თმებს არ ვუვლიდი, სულ მეუბნებოდა რას გიგავს თმები, მოუარე ამ თმებს. ხვდებით სად არის, სად მიუვიდა უკან? მე სულ მაგას მეუბნებოდა, რომ თმები დაივარცხნეთ, თმები დაივარცხნეთ, თმები. Როცა ვივარცხნიდი, მაშინ რატო დამცვითე? წინანდაც ცოტას რო აკეთებ, ხალხო, მთელი იუდეები, მე მგონი პრობლემა აქვთ მამაკაც სურობასთან დაკავშირებით. წინანდაც ცოტას რო უკეთებენ პატარა ბიჭებს. მე რომ თმები შემაჭრეს და რომ მახსოვს ეს, იმ პატარა ბავშვს არ ეხსომება, რომ ჭუჭუაზე მოაჭრეს რაღაც? აი წარმოიდგინეთ რა, იმას თავის სასქეს ორგანოსთან სიახლოვის დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგრად ეშინია რა. აი მე როგორც მეშინია ჩემ თმებთან ურთიერთობის, ან მეშინია, ერთი სიტყვით მეშინია რა, ისე ეშინია ყველა დაცვეთილ, წინა დაცვეთილ ადამიანს. თუ ეხლა დიდობაში არ გაიკეთა ოპერაცია, ხო არის რაღაც ოპერაციებს რო აკეთებენ მე ეს გართულებების გამო. წინა დაცვეთა არის ყველაზე დიდი პედოფილი ამ დედამიწაზე, რაც კი მომხდარა რა. პედოფილებმა მოიგონეს ეგ,
რომ შეხებოდნენ ბავშვების ერთ ორგანოს და კარგად იცით ვინც წინა შეთდა მაგ ორგანოს. Organos, auzi, ca anți, tu da ce anți. Da, ebraele, schide, tau, zan, magrevi, nu conie, tra. Hom, gawiget, hola, pene, gawiget, sa idem, dis probleme, vin sa zuca tu ebași, te debu, trilat, tkueni, baușevi, arian, tkueni, se damo, kide pulim, tkueni, sit, hoas, auz, zala, nu da, zianept, baușevs. Me პირდაპირ გეუბნებით ამას, რომ ნუ დააზიანებთ ბავშვებს თქვენი დაზიანებული პროგრამებით. Ნუ გადასდებთ. Ეცადეთ, რომ ერთხელ ხომ დაიჭირეთ თქვენი თავი, აი ბავშვს თქვენ წამოგცდეთ და უთხარით რაღაც ცუდი. Მეორედ ეცადეთ, რომ თქვენს თავზე იმუშაოთ და აღარ უთხრათ იგივე. Ან თუ ეტყვით, ბოდიში მოუხადეთ და უთხარით, რომ არ არის ესე დედიკო. Bodis kihti, shen arhar egeti, shen amdilat kargi adamiani khar, da es astavlet baushobs. Es. Tsavidet bebostan? Tsavidet. Tsavidet bebostan. Kargat kemshdevit, momavat shekhvetamt.